კი კონტრიერი შემოვიდა ძალიან კარგად ითამაშა ჩაკვეტაძე უახლოვდება მეტოქი საჯარიმო მიქელთაძე ეხმარება მიქელთაძეს გადაცემა პასი საჯარიმოში და 2-0 აკაკი შულაიას გოლი რაღაც სასწაული ბურთი აიღო ზურაბ წერაშვილმა შულაიას პირველი დარტყმის შემდეგ მაგრამ მოგერიებული ისევ მოხვდა 11 ნომერს და ისე აღმოჩნდა საჩხერელთა კარში ფეხით არ გამოუვიდა, მაგრამ თავით გაიტანა მეორე გოლი საჩხერელთა კარში. აკაკი შულაია. 2-0 დინამოს უპირატესობა უკვე სერიოზულია. დიდი ძალები წავიდა შეტევაში და ეგრევე დასაჯა დინამო. რითიც არის თბილისის დინამო გამორჩეული ამ სეზონში, ეს არის ზეარა შულაია ეხსნებოდა პასი მარჯვენა ფლანგზე, კარგი გადაცემა. ძალიან საკიფათო შეტევა, ისევ სტრაფი კონტრიერიში დინამო და მიქელთაძე და 3-0. ისევ კონტრიერიში და მესამე გოლი გადის აჭერიში პურას კარში. რაზეც საუბრობთ, ზუსტად იგივე განმეორდა, ძალიან ძლიერი ამ კონტრიერიში თბილისის დინამო, როგორც კი სტრაფად გადადიან მეტოქის ნახევარზე ეროვნული ლიგის ლიდერები. машинве აღწევენ რიცხობრივ უპირატესობას მეტოქის ნახევარზე და შემდეგ ძალიან კარგად იყენებენ თავისუფალ სივრცეებსაც. ხედავთ შვენივრად ჩართო ბექა მიქელთაძემ შეტევაში ლევან გეგეჭკორიდან განაპირა მცველმაც არ დაუგვიანა პასი დინამოსთან მეცხრე ნომერ 3-0 უკვე ძალიან დიდია თბილისის დინამოს უპირატესობა. მატჩი ალბათ მოგებულია 2 წუთში მოიგო დინამომ თამაში. 2 წუთში. 2 წუთში 2 გოლი. ემზვანგო ვითამაშებდი მაშინაც შულაიას და ბალი პასი და მიქელთაძის გოლი 4-0 შესანიშნავად გამოიგონა დღეს აკაკი შულაია 4-ვე გოლში მიიღო მონაწილეობა ერთი გაიტანა ერთი თავის კარში ჩააჭრევინა თორნიკე გრიგალაშვილს ორი საგოლე პასი გააკეთა ბრაო აკარგა ჩაშლია შულაიას შულაიამ ეკა მიქელთაძის მოძრაობა და დუბლი დინამოსთან მეცხრე ნომრის. ახლა ხალი არ გაუვა დუბლი 100%-იანი, გახარებულია კაჭარავა მისი გუნდი მერამდენე თამაშიდებს დიდი ანგარიში. სხვაობა ტორპედოსთან 6 ქულა გახდება. კიდე ერთი გოლი გავა, გავიდა. ხოჩლაძე მას გაიტანა. ხოჩლაძე შემოდის გააქვს როგორც წესი და არ უღალატა ტრადიციას. იოგი ჩაკვეტაძეს საგოლე პასი. აქ შემდეგ ხოჩლაძე მეკარესაც შეეძახა, მაგრამ ფაქტია რომ დაასწრო მან ზურაბ წერაშვილს. 5-0. დინამო კი იგებს დიდი ანგარიში მიმდინარე სეზონში ორი შეხვედრები აქვს ახალ გაჭარავას გულს. ამ სხვაობით მოგებული, მაგრამ ჩიხურასთან მე მაინც არ ვერები ასეთ სხვაობას. კი ბატონო, ეთახმები და არც მე არ ვერები, მაგრამ ფაქტია რომ დინამოს საკუთარ მოედანზე განსაკუთრებით კარგად გამოიყურება მიმდინარე ეროვნულ ლიგაში. თან თბილისის დინამოს მიმდინარე ლიგაში 12 შეხვედრაა ეს და 11 მოგება აქვს. ერთად ერთ